შექმნილ მდგომარეობასა და ვირუსთან ბრძოლის გზებზე ჩვენი სტუმარია ბატონი თენგიზ ცერცოძე. მოგესალმებით ბატონი თენგიზ, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. კვლავ არასასურველი სტატისტიკა გვაქვს, როგორც უკვე ვთქვი კიდევაც, იზრდება მაჩვენებელი და შესაძლოა საკოორდინაციო საბჭომ სულაც კვლავ გამკაცრებაზე, რეგულაციების გამკაცრებაზე იზრუნოს. ხშირად გვესმის ესეთი კრიტიკა, რომ ჯანდაცვის სისტემა მოუმზადებელი შეხვდა ხელახალ პიკს. შეგიძლიათ გითხრათ, აგუხსნათ ამ შემთხვევაში, მაშინ როდესაც მაჩვენებელი იყო დაბალი, ჯანდაცვის სისტემამ რა ნაბიჯები გადადგა იმისთვის, რომ მოსალოდნელ პიკს მომზადებული შეხვედროდა. იცით, იმის მტკიცება, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ მოუმზადებელი შეხვდა ახალი პიკის დაწყებას და 7 პერიოდში არ გადადგა სათანადო წინსწრები მოსამზადებელი ნაბიჯები არის ტყვილი, დიდი ტყვილი. და რატომ? სამინისტრომ და მთავრობამ და ჩვენ კლინიკურმა ჯგუფმა გავაკეთეთ ყველაფერი, რისი გაკეთებაც შეიძლებოდა და მე ვიტყოდი, რომ იმაზე მეტიც და შედეგი სახეზეა. რა შედეგი თქვენ ბრძანეთ, რომ უარესდება სიტუაცია? კი ბატონო, მაგრამ უარესდება შემთხვევების რაოდენობის მიხედვით. სიკვდილიანობის სტატისტიკა ბატონ თენგიზ? ამაზე ცალკე გეტყვით, სიკვდილიანობის სტატისტიკა ბუნებრივია, როცა შემთხვევები ძალიან გაზრდილია, სიკვდილობას იზრდება, მაგრამ პროცენტულად ჩამორჩება შემთხვევების ზრდას და ვინარჩუნებთ ჩვენ კვლავ ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე დაბალ პროცენტს გარდაცვალებისას და ბევრად უფრო დაბალს, ვიდრე ვთქვათ ამერიკის შეერთებული შტატები. მე ვამბობ კუმულაციურ მაჩვენებლებს და არა ბოლო 1 კვირისას. ბოლო 1 და 2 კვირის სიკვდილობის მაჩვენებლით არ შეიძლება ქვეყანაში მსჯელობა, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყნებს სხვადასხვა დროს აქვს პიკი და უნდა ვიმსჯელობთ კუმულაციური მაჩვენებლებით. ეხლა უყურეთ, შემთხვევების რაოდენობა იზრდება სერიოზულად. იზრდება აქტიური COVID ავადმყოფების რაოდენობა. ეს უფრო მნიშვნელოვანია კიდე. რას ქვია აქტიური COVID ავადმყოფები? ეს არის COVID ავადმყოფი, რომელსაც დაესვა დიაგნოზი და ჯერ განკურნებული არ არის. ანუ ის დღეს COVID ავადმყოფია და მას სჭირდება მოვლა. ასეთი დღეს არის 31500, 31000-ზე მეტი. სარეკორდო მაჩვენებელი საქართველოსთვის იყო 32000, რომ პრაქტიკულად გავედით სარეკორდო მაჩვენებელზე აქტიური COVID ავადმყოფების მხრივ. აქტიური COVID ავადმყოფების რიცხვი არის ყველაზე მნიშვნელოვანი მაჩვენებელი, იმიტომ რომ ყველა მათგანს უნდა გაეწიოს სამედიცინო მომსახურება დროულად და ხარისხიანად. ჯერჯერობით ამას ჩვენი ჯანდაცვის სისტემა ახერხებს. რას გულისხმობ? ყველა პაციენტს აი ამ 31000-დან წარმოგიდგენთ, რამხელა მასაა 31000, 4 მილიონიანი საქართველოსთვის. ეწევა ადეკვატური დახმარება, იგულისხმება, რომ არ არის შეფერხება სასწრაფოს მომსახურების მხრივ, ოჯახის ექიმების მხრივ, ონლაინ კლინიკების მხრივ, COVID სასტუმროების მხრივ და ჰოსპიტალური სექტორის მხრივ, ყველას ვისაც სჭირდება ჰოსპიტალიზაცია, ჰოსპიტალიზებულია და ჰოსპიტალში მკურნალობის ხარისხი ეს მანამდეც კარგი იყო და ეხლაც კარგია. რომ საქართველოს არ გადაედგა ძალიან სერიოზული მოსამზადებელი ნაბიჯები. ამის გაკეთება იქნებოდა შეუძლებელი. ოპონენტებს, ტენდენციურ ადამიანებს და ზოგიერთ არატენდენციურ ადამიანებსაც, მაგრამ იმათ, ვისაც არ ესმით, რამხელა გამოწვევის წინაშე დგას სოფლიო და მათ შორის საქართველო, მათთვის იოლის სათქმელია, იცით რომ მოემზადოს, მე რა, აბარას აკეთებს ჯანდაცვა მოემზადოს და დაგვიცვას ჩვენ. ეს სათქმელად ადვილია, მაგრამ ამ ხელა მასის მართვას პაციენტთან აკადებისას იცით რამხელა ძალის მოვაჭირდება მატერიალურის, ინტელექტუალურიც. არ უნდა იყოს საწოლების გვაქვს შესაბამისი მატერიალურის და ინტელექტუალური სასწრაფოების ნაკლებობა, ოჯახის ექიმების, მედიკამენტების, ჟანგბადის, სუნთქვის აპარატების ჯერჯერობით ყველაზე უფრო არაკეთილგანწყობილი ადამიანებიც ვერ ასახელებენ, ან თუ ასახელებენ, ვერ ადასტურებენ შემთხვევებს. მე მხოლოდ შევახს კურიოზული შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთმა ტელევიზიამ რაღაც იქიდან გამოგზავნილი ტელეფონოგრამა წაიკითხა წითელ წყაროდან, რომელიც არ კაცმა არის ისტორია იყო თუ არა, რომ მოყავს ავადმყოფი წითელ წყაროდან და თბილისში დაეხმარონ ადგილის შოვანაში. ნუ ეს კურიოზია ესეთი. ესე იგი, რეალურად ჯერ თქვენ ახლობლებში არ დაფიქსირებულა პრობლემა, რომელიც ჯანდაცვას ვერ გადაეჭრა. ჯერჯერობით პაციენტთან ნაკადები იმართება აბსოლუტურად კარგად. და რომ ეს ადვილი არ არის, მე გეტყვით, ეს ვერ მოახერხა თავის დროზე, როცა ჰქონდათ პიკი, ეხლა ჯერ იმათ არა აქვს პიკი, როცა ჰქონდათ პიკი, ვერ მოახერხა ლოს-ანჯელესმა, ლონდონმა, პარიზმა, სტოკჰოლმმა და ჩვენზე ბევრად უფრო მდიდარმა და განვითარებულმა ქვეყნებმა, ბევრად უფრო
ძლიერი ჯანდაცვის სისტემით. რას ქვია ვერ მოახერხა, რაში გამოიხატებოდა რომ ვერ მოახერხა. თელმა მსოფლიო მიცის ეს მე თავს არავინ მომცემს უფლებას რომ მოიტყუო, ესე იგი სასწრაფოების რიგი იდგა ჰოსპიტალებთან ამ დიდ ქალაქებში, რომელიც მე დავასახელე. 8-12 საათს ატარებდნენ პაციენტებში bis სასწრაფოში, სანამ მოხდებოდა ჰოსპიტალში. ზოგი ჰოსპიტალში საერთოდ ხდებოდა და ბატონ თენგის. გარკვეულწილად გაიცნო ეს ვირუსი სამედიცინო სექტორში. არა, გაიცნო ვირუსი, მაგრამ ეს იყო აი მესამე ტალღის დროს, ესე იგი მესამე ტალღის დროს და არა პირველი ტალღის დროს. პირველი ტალღის დროს თავად იყო, მაგრამ მესამე ტალღის დროს იყო ეს. ხდებოდა პაციენტების პრიორიტიზება, ყველაზე საშინელი გადაწყვეტილება, ყველაზე უკიდურესი. შვედეთში, სტოკჰოლმში 65 წელზე მეტი ასაკის ადამიანებს ვარსებობდნენ საავადმყოფოში წაყვანაზე, იმიტომ რომ ადგილი არ იყო. ამერიკაში და ინგლისში ვარსებობდნენ პაციენტებს, უიმედო პაციენტები არ გადაყავდათ კლინიკაში, იმიტომ რომ ადგილი არ იყო და ჟანგბადს აძლევდნენ მხოლოდ იმ პაციენტებს, ვისაც სატურაცია ჰქონდა 90-ზე დაბალი. ეს კატასტროფაა, იმიტომ რომ ჟანგბადი არ ყოფილა. ჩვენთან 93-94-ია ის ზღვარი, სადაც ყველა ჟანგბადს ვაძლევთ. ჯერ არ დაფიქსირებულა საქართველოში, რომ რომელიმე პაციენტი დაზარალდა ჟანგბადის ნაკლებობის სიკვდილიანობის სტატისტიკაზე თქვენ თქვით, რომ ეს ცალკე თემაა და ამაზეც სიკვდილიანობა? დიახ, გეტყვით, ესე იგი სიკვდილიანობა იცით რაც უფრო ბევრი იქნება ახალი შემთხვევები, ახლა 3000-ია და 30000 რო იყოს, ხვალ ბუნებრივია სიკვდილობა გაიზრდება, მაგრამ თუ ჩვენ და ეს ცუდია, კარგი კი არ არის, ძალიან ცუდია, მაგრამ თუ ჩვენ აქ ლაპარაკობთ კლინიკური სექტორის პასუხისმგებლობაზე, იმიტომ რომ რაოდენობის და ეს უფრო სახელმწიფოს სხვა სამსახურებზე და მექანიზმებზე დამოკიდებული. იგივე ვთქვათ, შეზღუდვები, რეგულაციები, მოსახლეობის მიერ რეგულაციების შესრულება, საზღვარზე კონტროლი და სხვა და სხვა. კლინიკურ სექტორს რაც ეხება. კლინიკური სექტორის ფუნქცია არის, რომ იმ ავადმყოფებიდან, რომელიც ავად გახდება, რამდენი გახდება ავად, ამას კლინიკური სექტორი ამაზე გავლენას ვერ ახდენს გარდა ვაქცინაციისა. ვინც ავად გახდება, მათგან რაც შეიძლება მეტი გადაარჩინოს და რაც შეიძლება ნაკლები გარდაიცვალოს. აი ამ მაჩვენებლით საქართველოს აქვს გარდაცვალების მაჩვენებელი უწოდებელი CFR, case fatality rate, რომელიც არის მთავარი მაჩვენებელი კლინიკური მომსახურების ხარისხის 1.45 ქონდა და პირიქით მოახერხეთ ბოლო კვირაში შემცირება და 1.39-ია. მთელი ინტერნეტ, მთელი ინსტიტუციები უცხოური ამას აქვეყნებს. და ამ მაჩვენებლით საქართველოს უკეთესი მდგომარეობა აქვს. ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებს, წარმოიდგინეთ ამ ხელა გიგანტს ამერიკის შეერთებულ შტატებს და ვიდრე ევროპის 32 ქვეყანას. ანუ პროცენტულად საქართველოს ექიმები ახერხებენ გადაარჩინონ მეტი ავადმყოფი ვიდრე ამერიკა და ევროპის 32 ქვეყანა. ორჯერ მეტი ავადმყოფი, ორჯერ ნაკლებია ჩვენთან სიკვდილობა ვიდრე გერმანია. ნუ გერმანია ყველაზე ძლიერი ჯანდაცვის მქონე სისტემა 2 და 82 აქვს. სიკვდილობის მაჩვენებელი ჩვენ 1 და 39. ეხლა ადამიანებს ეს სტატისტიკა არ აინტერესებს, მათ აინტერესებს რომ 27 კაცი მოკვდა. კი ბატონო, ცუდია, თითეული სიკვდილი ტრაგედიაა. ოჯახის წევრებისთვის და ჩვენთვის 1-27 ყოველთვის არ ხდება, ხდება 13, 10, 15, 19. ესე იგი, მაგრამ ეს ყველაფერი არის გაზრდილი შემთხვევების გამო და არა იმის გამო, რომ კლინიკური სექტორი ვერ აუდის, ვერ მართავს პაციენტთა ნაკადებს და მით უმეტეს უხარისხოდ კურნალობს. უხარისხოდ კურნალობას ლაპარაკი ზედმეტია. საქართველოში კურნალობის ხარისხი ხდება უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტებით, მედიკამენტებზე და მეთოდოლოგიაზეც არის საუბარი. ინოვაციური მიდგომები. აი რა ინოვაციური მიდგომები გვაქვს ბატონ თენგის და მოდით თქვენც ალბათ აკვირდებით რომ ბოლო დროს არის ამაზე საუბარი აქტიურად რა შემთხვევაში გამოიყენება ესა თუ ის აპარატი მაგალითად ტოცილიზუმაბი და რა შემთხვევაში გამოიყენება რემდესივირი ჯერ ტოცილიზუმაბი მოგახსენებთ რა ხანახსენეთ პირველ თორე ისე რიგით რემდესივირს ეკუთვნოდა ესე იგი ტოცილიზუმაბი ეს არის ცნობილი პრეპარატი რომელიც გამოიყენებოდა რევმატოიდული არტრიტის სამკურნალოდ ეს ახალი არ არის უფრო მეტიც საქართველოში სახელმწიფო აფინანსებდა ბავშვებში რევმატოიდული არტრიტის მკურნალობას უფასოდ მოზრდილებში არა მოზრდილები თვითონ ყიდულობდნენ კი ბატონო როცა პანდემია დაიწყო ბუმი ყველა შესაძლო მედიკამენტის გამოცდის ამ დაავადების სამკურნალოდ. არავინ არ იცოდა, რომელი მედიკამენტი იქნებოდა ეფექტური, ახალშექმნილი, ძველი, მასიური გამოცდა მიდიოდა. არ იყო არც ერთი რეკომენდაცია დადებული. FDA-ს და EMA-ს, ანუ ევროპის წამლის სააგენტოს არ ქონდათ ოფიციალური რეკომენდაციები. ამ დროს ექიმებს რაღაც უნდა გაგვეკეთებია, არ უნდა გვეცადა, როდის დადებენ რეკომენდაციებს. მანამდე გაგვიწყდებოდა ავადმყოფები, ესე იგი დაიღუპებოდა დასაწყისში მაღალი იყო სიკვდილობა 10%-ს აღწევდა, 15%-ს აღწევდა სიკვდილობა ზოგიერთ ქვეყნებში. აი თქვენ თვითონ ბრძანეთ რომ არ ვიცოდით მისი კურნალობა, იმიტომ
ჩვენ ვერ უცდიდით, როდის დაიდებოდა, როდის გამოიხსნებოდა წამალი ერთი წელი უნდა წამლის გამოსვლას და როდის დაიდებოდა მერე შედეგები. ამიტომ ჩვენ იძულებული ვიყავით გვემოქმედა გარკვეული საექიმო ალღოთი და საექიმო გამოცდილებით, რომ ხედავდით, ვინ რას იყენებდა, გაგვეკეთებია ანალიზი, რომელი წამალი უფრო პერსპექტიულია და ვისგან უფრო უნდა ველოდეთ შედეგს და რა თქმა უნდა უსაფრთხოებას. ერთ-ერთ ასეთად ჩვენ თავიდანვე ავირჩიეთ ტოცილიზუმაბი, რომელიც არის, ეს არ არის ანტივირუსული მედიკამენტი, ეს არის ციტოკინური შტორმის სამკურნალო. ციტოკინური შტორმი ეს არის კოვიდის მეორე სტადია, ანუ იმუნური სტადიაზე ყველაზე მძიმე და საშიში გართულება, რომლის დროსაც ორგანიზმში გადმოისროლება ციტოკინები, ანთებითი ციტოკინები ჭარბი რაოდენობით, თავიდან მათ აქვს თავდაცვითი ფუნქცია, მაგრამ ჭარბი რაოდენობის შემთხვევაში ისინი იწვევენ უმძიმეს გართულებებს და სიკვდილს. და აი ჩვენ დავიწყეთ ტოცილიზუმაბის გამოყენება ჯერ კიდე შარშან, მაისში. მაშინვე შევიტანეთ ივნისის პროტოკოლში შეუძლია ყველა მსურველს ნახოს, რომ საქართველოს იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელმაც პროტოკოლში შეიტანა ტოცილიზუმაბის გამოყენება, რომელიც ჯერ არ ჰქონდა არავითარი რეკომენდაცია და არავითარი ლეგიტიმაცია, სოფლიოში ჩვენ ვერ დაუწიდით ლეგიტიმაციას. და ივნისში პირველმა არხმა გადაიღო 10 წუთიანი ვიდეო ფილმი, სადაც აღწერა, როგორ გადავარჩინეთ ჩვენ ტოცილიზუმაბით 83 წლის პაციენტი ქალბატონი, რომელიც იყო კრიტიკულად მძიმე და იყო სასიკვდილოდ განწილული ტოცილიზუმაბის გარეშე. ამის მერე ჩვენ მიყენებთ ტოცილიზუმაბს. შემდეგ ზოგიერთმა კლინიკამ მოგვბაძა ჩვენ და იყენებენ ასევე. და აი სულ ეხლა ხან რამოდენიმე თვის წინ ინგლისელების დიდი კვლევის შედეგად დაიდო, რომ თურმე ტოცილიზუმაბი ყოფილა მართლა ძალიან მაგარი პრეპარატი და ყოფილა სიცოცხლის გადამრჩენი, ესე დაარქვეს პრეპარატი, რომელიც 24% დამცირებს სიკვდილობას. აი ამის მერე მოიღო ყველა მხმა და აჭიკჭიკდნენ სხვანაირად. მანამდე ჩვენ ყველა გვაბულინგებდა, პირდაპირ ამბობდნენ, ცერცვაზე ატარებს ექსპერიმენტებს ავადმყოფებზე და ცერცვაზე უნდა მივცეთ პასუხისგებაში. როგორც კი ინგლისელების ეს კვლევა დაიდო, ტოცილიზუმაბს 1000 მხარდაჭერი გამოუჩნდა და 1000 ვაკებარი. როცა ყველასთვის ნათელი გახდება, რომ მედიკამენტი კარგია და ის მიიღებს ყველა ეპრუვალს და ყველა რეკომენდაციას, მერე რომ შენ სიტყვი რომ კარგია, ამის ფასი კაპიკია, შენ მაშინ უნდა მიხვდე, რომ ის კარგია, როცა ეს ხმება ჯერ არ იციან და ჩვენ ეს გავაკეთეთ. ამის შემდეგ 10 კლინიკა ხმარობს უკვე აქტიურად ტოცილიზუმაბს, მაგალითად ჩაფიზის გულის ცენტრი, რომელიც პროფილურად არ არის კოვიდის, ბოლო 2 თვეში მან ჩვენი რეკომენდაციით და ჩვენი შედგენილი პროტოკოლით 9 ავადმყოფს უკურნალა ტოცილიზუმაბით სასიკვდილოდ განწირულს და 8 გადარჩა აქეთ. ანუ ტოცილიზუმაბი გამოიყენება რაღაც გარკვეულ ეტაპზე და არა კურნალობის საწყისე ეტაპზე. თავიდან არა, როცა ეგრეთ წოდებულ მეორე იმუნურ ფაზაში, როდესაც ვირუსი უკვე აღარ არის და დამძიმება ხდება ავტოიმუნური პროცესების გამო, იმუნური ფაზა ქვია ამას და ვითარდება ეგრეთ წოდებული ციტოკინური შტორმი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გართულება კოვიდის და სიკვდილის ყველაზე ხშირი მიზეზი. ტოცილიზუმაბი გამოიყენება ამ ფაზაში, ის არ არის პანაცია, მაგრამ 24% ამცირებს სიკვდილს, რაც არ არის ცოტა. რაც შეეხება რემდესივირს. რემდესივირი სხვა არის. რემდესივირი არის ანტივირუსული მედიკამენტი. ის მოქმედებს ვირუსზე უშუალოდ. რემდესივირზე ამყარებენ ძალიან დიდი იმედებს. ის არ გამოდგა, მან არ გაამართლა იმედები ინდონეზე, როგორც ამყარებდნენ, ის არ არის იდეალური პრეპარატი. ეხლა მიდის მუშაობა ახალ ანტივირუსულ მედიკამენტებზე, რაღაცა დროს შეიქმნება იდეალური, მაგალითად მოლნუპირავირი, ან რომელიმე სხვა, რომელიც ახლა გადის გამოცდას და რემდესივირს ჩაანაცვლებენ. მაგრამ ჯერჯერობით მისი ჩანაცვლება შეუძლებელია. რემდესივირს ჰქონდა ესეთი ისტორია. მისგან მოელოდნენ სასწაულს, რევოლუცია ვერ შედგა, მაგრამ ის რჩება დღეისთვის საუკეთესო ანტივირუსულ მედიკამენტად. ერთ-ერთი მთავარი მედიკამენტია. იყო ვარყოფითი დასკვნა ჯანმოსი, მაგრამ შემდეგ გაირკვა, რომ ეს იყო იმის გამო, რომ არასწორი დიზაინით იყო კვლევა ჩატარებული. ანუ მაშინ არ იცოდნენ რემდესივირი რა სტადიაზე იყო ეფექტური და რემდესივირს აძლევდნენ ყველას. 10 დღის მერე, 20 დღის მერე ინტუბირებულ ავადმყოფებს რეანიმაციაში ყოფილ. არა და ეხლა ყველა მიცის, რომ რემდესივირი მოქმედებს მხოლოდ პირველი 10 დღე, უკეთესია პირველი 5 დღე, სანამ ვირუსი ჯერ კიდევ მრავლდება. იმიტომ რომ ის ანტივირუსულია, თორემ ვირუსი რომ თავის საქმეს მოათავებს, მე რემდესივირი გინდა მიეცი და გინდა არ მიცე. ამიტომ რემდესივირი დღეს ჩვენი ოპონენტები ამასთანავ ანგაჟირებული ტელევიზიებიდან მოაწყვეს ერთგვარი სასამართლო, ჩვენი მიწვიეს ექსპერტები, მათი შტატი ბოდიშვიხტი ჟარგონისტვის ექსპერტები და იქიდან, ესე იგი, მოძღვრავდნენ ყველას, რომ რემდესივირი
გამოდგა ცუდი მედიკამენტი, ვარგისი, უსარგებლო, იყო კორუფციულ გარიგებაზეც საუბარი. არავინ არ აძლევს რეკომენდაციას და საქართველოს მეტი არავინ არ ხმარობს. ეხლა რეალობა როგორია? წავიდნენ და მომიტანონ საწინააღმდეგო არგუმენტები. რემდესევირი კი ვიმეორებ არ გამოდგა ის რაც ეგონათ. ყოვლის შემძლე არ გამოდგა. მაგრამ შეტანილი ჯერ ერთი მას აქვს რეკომენდაცია ორი უმაღლესი ინსტანციის FDA-ის, ამერიკის და მისი ევროპული ანალოგის EMA-ის, ASI, ეს არის ევროპის მედიკამენტების ასოციაცია. ანუ ორი უმაღლესი ინსტანცია მას აძლევს რეკომენდაციას, რომ იქნეს გამოყენებული. და ეს არის ერთადერთი მედიკამენტი, რომელსაც აქვს მუდმივი რეკომენდაცია სხვა მედიკამენტებს და ყველა ვაქცინას, სხვათა შორის ჯერჯერობით აქვს ეგრეთ წოდებული emergency use authorization, რაც ნიშნავს გადაუდებელ შემთხვევაში გამოყენების რეკომენდაციას. რემდესევირის აქვს უპირობო ისა რა ქვია გამოყენების რეკომენდაცია. ის შეტანილია ამერიკის და ევროპის ყველა გაიდლაინში, განსაკუთრებით ამერიკაშია პოპულარული და მას იყენებენ ამერიკის და ევროპის ყველა სერიოზული კლინიკა. ბატონო თენგიზ, ამ რემდესივირთან დაკავშირებით კორუფციულ გარიგებაზეც იყო საუბარი, ბრალდება თქვენი მისამართით კეთდებოდა. აი, როგორ გითხრათ, იცით, მე მიჩვეული ვარ ალბათ თქვენს კურიოზების მოსმენას. მიჩვეული ვარ, რომ პოლარიზებული და დაპირისპირებული მხარეები ერთმანეთს ებრძვიან, ძირითადად პოლიტიკოსები ყველა შესაძლო ხერხით. ჩემს მიმართაც უბრძოლიათ დაუშვებელი მეთოდები, თუ თქვა ტყვილი, დიდი ტყვილი, მაგრამ ის რაც მე იმ დღეს მოვისმინე, იცით, ასეთი მე ჯერ ჩემი 73 წლის ასაკში არ მოვისმენია. ეს იყო უზნეობის და უპრინციპობის ზენიტი და გეტყვით რატომ. ესე იგი, ჩვენ რემდესევირი პირველად, როდესაც ყველა ხმარობდა მთელი მსოფლიო, შემოვიტანეთ დეკემბერში, ვიყიდეთ ინდოეთისგან, იმიტომ რომ ამერიკის ნაწარმოებ ორიგინალურ მედიკამენტს არ აქვს უფლება კანონმდებლობით ამერიკას უფლება აქვს მხოლოდ მიყიდოს ამერიკას და ევროკავშირს. დანარჩენმა ქვეყნებმა უნდა იყიდონ ინდოეთიდან, პაკისტანიდან ან ეგვიპტიდან, სხვა ქვეყნები არ აწარმოებენ. ჩვენ ვიყიდეთ ინდოეთიდან და არა კომპანია გილიედიდან, რომელთანაც კორუფციულ გარიგებაში გადადაშაულებენ. ესე იგი, კი ვერ გადადაშაულებენ, მაგრამ ეჭს თესავენ და მე წადიშე და ამტკიცე რომ აკლები არ ახარ. ესე იგი, ვიყიდეთ ინდოეთიდან, ფასთამოკვლევა ჩაატარა ჯანდაცვის სამინისტრომ და რემდესევირი ავიღეთ მინიმალურ შემოთავაზებულ ფასად ფლაკონი $23. მაშინ როდესაც და სულ ვიყიდეთ 92,000-ის რემდესევირი 4,000 ყოლოფი, რაც მიზერული ხარჯია იმასთან შედარებით, რაც სხვა მიმართულებებზე იხარჯება კოვიდის დროს და სხვა წამლებზე და სხვა ვთქვათ დაცვის საშუალებებზე. ესე იგი, შემდეგ მოხდა ინდოეთში აფეთქება. დიახ. და შემდეგი პარტიის ყიდვა რო გვინდოდა, ეს იყო შეუძლებელი. ინდოეთმა ვეტო დაადო ინდოეთიდან გატანას რემდესევრისას, მთელი პარტია დახარჯა თავის თავზე. შეისყიდა პაკისტანის და ეგვიპტის ნაწარმოები მთელი პარტია და ინდოეთში რემდესევირის ფასი გახდა ერთი ფლაკონი $1,000. ეხლა როგორ ფიქრობთ, უარგის პრეპარატში ვინ მიცემს $1,000 ერთ ფლაკონში ინდოეთის მასშტაბით? რა გვექნა ჩვენ? მიმართეთ კომპანია გილიედს, ამერიკულ კომპანიას, რომელიც არის ჩვენი პარტნიორი ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში და ბოლო 5 წელიწადში მოწოდებული აქვს რამოდენიმე მილიარდი $, უფასოდ მედიკამენტი, მილიარდის, არა მილიონის. ეხლა რატომ მოიკითხავთ? იმიტომ რომ ელიმინაცია მოხდეს, ჰეპატიტის ეს მისთვისაც სახელია. ჩვენთან უკვე განკურნეთ, უკვე განიკურნა 75,000 ჰეპატიტიანი ამოტყმის სიცოცხლე გადარჩა ამ გილიედის მედიკამენტებით. და ვთხოვეთ დახმარება გილიედს როგორმე დახმარებოდა შეძენაში არ ვიცოდით როგორ დახმარებოდა. მოვიდა ძალიან ამაღელვებელი და უნიკალური წერილი გილიედის პირველი პირისგან, პრეზიდენტისგან, რომელიც წერილიც თქვათ ხელმისაწვდომია ყველასთვის, რომ ჩვენ ვითვალისწინებთ საქართველოს უდიდეს დამსახურებას ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში, პირადად თქვენ ჩემზე უდიდეს დამსახურებას და გამონაკლისის წესით უფასოდ გადმოგცემთ ერთჯერადი დონაციის სახით, არ ღვევენ კანონს, რომ ამერიკას არ შეუძლია პირდაპირ მოგვცეს ჩვენ, მან ამერიკას და ევროკავშირს უნდა მიცეს. ესე იგი, უფასოდ გადმოგცემთ 10,000 ყოლოფ რემდესივირს $4 მილიონი ღირებულების. უფასოდ. ერთ კვირაში ეს მედიკამენტი ჩამოვიდა საქართველოში, ჯანდაცვის სამინისტროში და გამოიყენება დიდი წარმატებით და უყურეთ ეხლა ადამიანები გეუბნებიან, რომ
სახელმწიფო მოიმარაგა რამოდენიმე მილიონი დოლარის რემდესევირი საეჭვო კორუფციული კავშირებით, სიტყვით. ბჭო, ჯერ ერთი არა აქვთ თეორიული არგუმენტი და ეჭვიც კი. მეორე, რომელი კორუფციაზეა ლაპარაკი? უფასოდ სახელმწიფოს უფასოდ შემოუტანეთ 4 მილიონი დოლარის ღირებულების დეფიციტური თქვათ მედიკამენტი. სულ ეს მედიკამენტი კარგია, ცუდია, ვიღაცას მოწონს, ვიღაცას არ მოწონს. 4 მილიონი დოლარის შემოუტანეთ უფასოდ ყოველგვარი ვალდებულების და ყოველგვარი წინაპირობის გარეშე. და როგორ უნდა რა დონის უზნეო უნდა იყოს ტელევიზია ან ექსპერტები, როგორ უნდა მოგიბრუნდეს ენა იმ ჟურნალისტს, პეტროსიანი იყო ჟურნალისტი, ნუ რაღაც სასწაული, ესე იგი, როგორ შეგიძლია თქვა, რომ აქ იკვეთება შესაძლო კორუფციული კავშირები. მაშინ რა ქვია იმას, როცა სახელმწიფოს აჩუქებ აი ესეთი წამყვანი ფირმისგან უფასოდ მოცემულ 4 მილიონი დოლარის. კი ბატონო, მაყურებელმა გაიგო ამ შესახებ თქვენგან ინფორმაცია, ჩვენ უნდა დავასრულოთ ამ სხვა საუბარი დრო აღარ აქვს, მე უბრალოდ მოკლედ მინდა რომ მითხრათ თუ ხართ კმაყოფილი ვაქცინაციის მიმდინარეობით. ვაქცინაციის მიმდინარეობით თუ თქვენ გაინტერესებთ მთლიანად ნოლიდან დაწყებული არა ვარ კმაყოფილი. დღეს კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ დღეს უნდა გავიჯდოთ რა იყო აქამდე და რა არის დღეს. დღეს კი არა, აი ბოლო 2 კვირის პანდემია. ესე იგი დღეს შემოტანილია ყველა ვაქცინა შეუზღუდავი, ხას უსვამ, შეუზღუდავი რაოდენობა, მათ შორის Pfizer-ი, რომელიც ზოგიერთებს ჰქონდათ იდეა ფიქსი, რომ აუცილებლად Pfizer-ით უნდა ავისრა. ამ დროს მე მინდა ყველას მოუწოდო, ეს საერთაშორისო მოწოდებაა, რომ კი Pfizer-ი კარგია, მაგრამ სხვაებიც კარგია და აიცერით ნებისმიერი ვაქცინით, რომელიც თქვენთან ყველაზე უფრო ხელმისაწვდომია. იმიტომ რომ ის თქვენ მაინც დაგიცავთ სასიკვდილო ფორმებისგან და დაავადებისგან ვერც Pfizer-ი ვერ გიცავს საიმედოდ და სასიკვდილო ფორმებისგან სხვაებიც დაგიცავს. არც ერთ ვაქცინას შორის განსხვავება არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენიც კარგი ვაქცინის მოლოდინში დაკარგული დრო. ამიტომ დღეს არის შეუზღუდავი რაოდენობით ვაქცინა და პრაქტიკულად შეუზღუდავი რაოდენობით ვაქცინაციის მიწოდების სერვისი. ახლა უკვე კარვები დაიდგა უკვე რესპუბლიკურში და ქალაქის სხვადასხვა ნაწილში უკვე აქტიურად მიმდინარეობს. ბოჭორიშვილის ცენტრში პრაქტიკულად დღეს ჩვენ შეგვიძლია დაუყოლებლად ავსრათ 25,000 ადამიანი. ეს პირდაპირ რო დაითვალო ნიშნავს იმას, რომ წლის ბოლოს ჩვენ აცლილი გვეყოლება 65-70% მოსახლეობის და ჩვენ დავძლებთ პანდემიას. ძალიან დიდი მადლობა, ამის ძალიან დიდი იმედი გვაქვს. თენგიზ ცერცვაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.